ჩვენთან სტუმარი არის დღეს კოკო ანთელავა, გამარჯობა ბატონო კოკო. კოკო არის ბენდი პანიკას გიტარისტი და ასევე ფრონტმენი და ასევე Four Dimensional Lobsters-ის გიტარისტი. ბატონო, გუშინ ქონდათ კონცერტი ბარ იმაში პოლიტიკაში, რომელშიც მე ვიყავი, ძალიან მომეწონა, როგორ ბრძანდებით ბატონო? რავი, ლაივის მე ცოტა გადაღლილი, გვიანობამდე დავრჩით და სმები და მიდიოდა იქ ერთი ამბები და აგერ ახლა მოვედი შენთან. ხო, ის არის რა ქვია, რა მაინტერესებდა, ორი სხვადასხვა ბენდში ხარ და ორი საკმაოდ განსხვავებული ბენდები არის. ერთი არის პოპ-პანკი არის, მეორე არის ინდი რაღაც სინთვეივი რაღაცები და ეგ როგორ მოხდა ეგ ყველაფერი? ბიჭო, იდეაში ინდის უსმენ ძალიან დიდი ხანია რა რეალურად რა და პოპ-პანკსაც რა. ხო და ვაფშე რეალურად ხო ისე არ მართლა რომ აი პანკი 70-იანებში მერე რო განვითარდა იქ პოსტ-პანკი ერთი ამბები ანუ რეალურად მაგან გამოიწვია ინდის დაბადება რა. ხო და ეგ ორი მაინც ახლოს იყო ჩემთან ასე გარკვეულწილად და მაგიტო გადავწყვიტე რომ რავი ნახე ლობსტერის რაღაცები თავიდან არ ვიყავი სხვათა შორის მაგისული. ნახე რაღაცები ძალიან მომეწონა და მეთქი რავი დავაიქვნათ და თან ვიცნობდი ბექასაც ვოკალისტს ვიცნობდი. სანდროსაც ბასისტი ჩემი მეზობელი იყო და ესე დავახლოვდით და შევქმნით საბოლოო ჯამში პროდუქტი. ხო, თან საკმაოდ სტრანე ისე, იმიტომ რომ უშე მოვედი კონცერტზე, ანუ რაღაცა პირველი სიმღერა დაწყებული იყო რაღაცა და ეს რაღაცა ინდივეში, იმიტომ რაღაცაში მაქვს მოსველი თქვენი იმის, მაგრამ ისე კარგად არა, იმიტომ რომ ლაითად მაქვს მოსველი და ეს რაღაც ინდივეში მე თვითონ ბრეიქდაუნი დაიწყო, მეთქი რა ხდება ხო, ეგ ასე თქვა რაღაცა დიფუზიური რაღაცები. ძალიან გამისწორდა. ანუ ისეთი იყო, რა ქვია. მართლა ძალიან კარგი იყო. თან პროსტა ერთი ის არის, რომ ჩანაწერებში ცოტა სხვა რაღაცა არის. ხო, ეგ გვაქვს ბევრად განსხვავებული არის ჩანაწერში, იმიტომ რომ ჩანაწერში, ანუ ლაივში რომ მოისმენ, მე ჩანაწერში ვაფშე სხვა რაღაცა მიყის. კი. რაც თლად კარგი არ არის გიორგი. ხო, ნუ ას თუ ისე, მაგრამ არა, ხო, ეგ ყოველთვის პრობლემა არის. მე ყველას ეგეთი აქვს, რომ ლაივში პიროდ უკეთესი არის ყველა ქართული ბენდი თითქმის და იმიტომ რომ ჩანაწერს გაკეთება. თული არის, ტვინის თუნა არის, ცოტნა უნდა, აპარატურა სჭირდება ისინი. მაგრამ ანუ სტილისტურადაც სხვა არის, იმიტომ რომ იმაზე ბევრი ვოკალის ეფექტი და რაღაცები არის ლაივში. თან ბექას საკმაოდ კარგი ხმა აქვს ლაივში, მოსვია, მეთქი, ანუ მე ან თან საღამოს რომ მივედი ის ვეში რო არის გუში გავაზიარე კრიმსონ გარდენი მე მგონი ხო თან ანუ მაგას ეგ მოსველი არ მქონდა და ლაივში მოვიწე ყველამ გადავხედე რაღაც კარგი შეარნა მე თანი და მე ჩანწერში რომ მოვიწე ჩანწერში ვაფშე სხვა რაღაცა არის ხო და უფრო ანუ ლაივში როგორც გაქვთ ანუ ეგეთი იმას რომ მიაწვეთ ალბათ ხო ეგეთ რაღაცებს სულთ უფრო რომ აი ადრე გქონდა ეგ მომენტი რომ მოდი ვაფშე განსხვავებული რაღაც ვქნათ ჩანაწერში და ლაივში ვაფშე განსხვავებულად დავუკრათ სტრანი იქნება და თან არა საინტერესო არის просто მე ისეთი უნდა ლაივში რომ მოისმენ ვიაცა შეიძლება ჩანაწერი მოისწონოს და მე ლაივში просто ლაივში მართლა ბევრად უკეთესი ხო მეც მაგას ვფიქრობ ხო არა ის საინტერესო იყო просто მართლა ისეთი ის არის რა ქვია თან ეს ახალი ის წამოვიდა ტალღა წამოვიდა ბენდების, აი პანიკას ჩათვლით Four Dimensional Lobsters-ი, ბეთფორდ-ვოლცი რაღაცა კარგი ხარისხიანი ინდი, რომელიც მართლა იმ ხალხის მიერაა დაწერილი, ვისაც ის კი არ უნდა რომ აი ახლა უცხოეთში წავალ და გავიკაჩები რა. ანუ ვისაც მართლა წერა უნდა სიმღერების და აი ვისაც მართლა უყვარს ეს რაღაცეები და ძალიან მაგარი არის. კი. რა სამოვდი მე კიდე. პანიკაში რა ხდება, რა საპირებთ ახალს? ო, პანიკაში ეხა გვაქვს რაღაც მთავარი ამბები დაგეგმილი ცოტა ხანი მერე პირველი ალბომის მერე ცოტა ხანი დავისვენეთ, რაღაცა ახალ რაღაცებზე მუშაობდი საფლუში გიტარისტთან ერთად და ეხა რაღაცა ჩავწერეთ ერთი ვეში დავდეთ ის და ეხა კლიპს ვაკეთებდით წინა კვირაში. ხო, ისე ვნახე ინსტაგრამზე ვნახე ისინი ხო. და წესით ხვალმა დაიდოს ტრეკის დამთავრებას ველოდებით საბოლოო ჯამში, მაგრამ მე მგონი დამონტაჟებული გვაქვს ძირითადი ნაწილი. რაღაც შესწორებებს შევიტანთ და მე მგონი ხვალ მაქსიმუმ ზეგ უნდა დავდოთ ახალი კლიპი. ხვალზე განუ უკვე იმდენ უკვე დადებული იქნება ამას შაბათს ავდივით თავ შემდეგ. ხო, მაშინ უკვე დადებული არის შეგიძლიათ ნახოთ, ხო, რავი. ხო, ეს არის კიდე რა ის არის. როგორ ჩამოყალიბე თავიდან პანიკა, ეგ მომიყევი მაშინ. როგორ შეიკრიბეთ ხალხი? რაც კომპლექსური ისტორია აქვს საკმაოდ რა.
იდეაში პანიკაში ვეშებს შენ წერ, ხო? როგორც იცი, როგორ დაიწყო მაგები. ხო და თავიდან წერდი ინგლისურად რა. და მე უცებ გამიძრმა მოჩემა რომ რა ინგლისურად წერ შვილო კაცო, რაც ქართულად დაწერე. ხო და დაწერე ქართულად და მეთქი ხო რატო არასდროს არ მიცდია და დავიცდი. და რაღაც რამდენიმე პირველი ტრეკი, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული რაც არის, არ ვიცი რატომ, მაგრამ მე ბედნიერი ვარ. ეგეც მე მგონი რაღაც მეორევეში იყო, რაც დავწერე ქართულად და მაგის მერე მეთქი მოდი ამას მივაწვევი, იმიტომ რომ მე მგონი ერთადერთი სწორი გამოსავალი ეგ არის, რომ აი ქართულად რო წერე საქართველოში რა. და მერე ბასისტი ნიკა ჩვენი ძალიან დიდი ხანი ვიცნობდი რა და დადიოდა რაღაც კლასიკურ გიტარაზე და მეთქი რაღაც გავაკეთოთ რა ბენდი და მას მოწონდა ძალიან ეს იდეა და ესე გავიჩნდეთ უცებ ბორნი, მე გაჩნდა ის ამბავი რომ მოდი დრამერი წავიყვანოთ. ავიყვანეთ მანამდე ერთი დრამერი ყავდა და მე გამოჩნდა თორნიკე, ესე ვიყავით სამი და მე გამოვიცვალეთ ორი გიტარისტი და ახლა ყავს თენგო, ერთი წელი გავიდა უკვე, რაც მოვიდა რა პანიკაში რა. ხო და ესე საბოლოო ჯამში ჯეჯოთ ეს ვართ სტაბილური სასტავი რაც ვართ ახლა შექმნა. რომელი წლიანი ხართ თქვენ? 16-ში თორნიკესთან ერთად ანუ ამას ვთვლით ხოლმე რა, დასაწყისად ასე ვთქვა თორნიკესთან ერთად 3 წელი გავიდა. 16 წლიან დაიწყო ფაქტობრივად მუშაობა, ხო? აპრილიდან 16 წლის. ხო, მაგარი არის, იმიტომ რომ ის არის აი ბევრი რაღაცა მოგისწრია 19 წლისთვის. ხო, პირველი ლაივი სხვათა შორის სანამ აი თორნიკე მოვიდოდა 15-ის ვიყავით. მე მგონი მე და ნიკა რო ქონდა ეგ ლაივი ერთ დრამერთან ერთად რა. ეს ამით რაღაც პონჩი ვამაყობთ ხოლმე რაღაც 15-ის ასაკში რაღაც ზედმეტად არ ვიყავით სკოლაზე და რაღაცებს დამოკიდებული და უფრო სხვა რაღაცებს ვაკეთებდით რა და ეგ ასწორებს რაღაც პონჩი მე. ხო, არა მე სადაც 19-ის რო ვიყავი, მე მგონი გიტარა არ მქონდა ჯერ. ხო, რავი. ხო, походу, პანიკაზეც იგივე მომენტი მაქვს, რომ მაგრამ პანიკას ცოტა სხვანაირი ის აქვს, რომ ლაივში ბევრად სხვა რაღაცა ხართ, იმიტომ რომ ну ერთი ის არის რომ მაგათ Four Dimensional Monster-ში განსხვავება ის არის რომ вообще სხვა სტილი არის ლაივში, იმიტომ რომ უფრო რაღაც ესეთი ის არის და თქვენთან ისეთი მომენტი არის რომ აი ლაივში ანუ იქამდე რომ მქონდა მოსვენი რაღაცები, ცოტა ისე იყო მეთქი რომ ახლა იწყებენ ჯერ იმაშებიან რაღაცები რაღაც. მაგრამ ლაივში მოვისმინეთ ბევრად კარგები ხართ, იმიტომ რომ ის რაღაცა წნევა არის და ისიც არის შეც კარგად გახარ სცენაზე და რაღაცეები და პირველ რიგში მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მისახედი არის რომ აი ეს ორივე ბენდი დაჟე რომ შეიკრიბოთ რა ხანუ ერთმანეთს იცნობ და რაღაც და პროსტა რაღაც ერთ ფინანსურად რომ ხო მაგის რაღაცებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო, ან ჩანაწერებზე რომ იმუშაოთ ყველაზე იმიტომ რომ მით ზოგივეში არის რომელიც პროსტა როგორი რაღაც არის იცი? აი ხალხი იტყვის რომ ჩართავს ხალხი იტყვის და აი ამ ბენდს რატო არ აქვს და ფასებავ და მე გათიშავს. ხო, აი ეგეთ ბევრი რაღაცა არის, ხო და ანუ ეგ რატო არის იცი, იმიტომ რომ ვეში კარგი არის, მაგრამ ჩანაწერი რო არ არის კარგი ხარისხის, ვერ უსმენ კარგად და საკმაოდ დიდი ხანი დამიჭირა მაგის განარგიზება, იმიტომ რომ ახლა უკვე ჩემ ცულ ჩანაწერებს რო უსმენ, რაღაც შემლები მომდის, რა საშინელება არის ამას. დასენ და ყალყიზე. ბიჭო, არა, თქვენ ის მომენტი ქონდათ უფრო მე მგონი რომ ზუსტ დროს, ზუსტ მომენტში აღმოჩნდით რა, მე ეგრე ეგეც არის, მაგრამ იდეაში ხო, ნუ ხო ეგეც არის, ხო. უფრო ანუ ხარისხის მხრივ არა რა, თავიდან ხო ყველა ნებისმიერ ბენდი ეგრე არის, რომ ხარისხს ნაკლებად აქცევს ყურადღებას, რაც არ უნდა იყოს რა. ხო, თავიდან ცდილობ პროსტა ლიჟბი რაღაცა იყოს და დაახლოებით რომ რაღაცა მონახაზი იყოს, მაგრამ დღეს პროსტა მართლა ის არის, რომ უკვე ისეთი რაღაცები, ისეთი ტექნოლოგია არის და რაღაცები რომ შეგიძლია უკვე შედარებით იაფად იყიდო და ხო, jasne. თქვა ბენდის ერთ-ერთ წევრს დაავალო, რომ აი შენ აუდიო ინჟინერიას მიხედა. მე სიმღერებს მივხედავ, იმან კიდე რაღაცებს მივხედავს და რაღაცეები და იმიტომ რომ ხა მარტო რო დაჟერდა ყველაფერი ისწავლო, ხო არა ძალიან ცოტა გაგიჭირდება, იმიტომ რომ ბევრი დრო უნდა და ხა ისეთი ის არის. მე პროსტა ის არის რომ სიმღერები იმაში შეება რა ქვია სიმღერების ხარჯზე არის, რომ უკვე დადებული აქვს სიმღერა და ნუ არ არის თქო კარგი ხარისხი და მე მოსმენთ ისეთი არის. ხო და ახალს კიდე ახალს რამეს აპირებთ ამ მეორე ბენდთან ხო არ ვიცი ახლა ეს უნდა თქვა თუ არა ხო ანუ რა ვიცი ეს უნდა თქვა ალბომზე მუშაობთ ახლა დემო გამოვუშვით მანამდე ალბომი
წინა წელს აი ნიუკამერების ამბები რომ მოხდა მე რომ გადავხარშეთ ეგ ყველაფერი რომ დაუკარით open air-ზე მაგის მერე უკვე დავამთავრეთ ალბომი რაღაც ტრეკები მანამდე ქონდა ატვირთული რა და ეხლა ვაკეთებ მეორე ალბომს ვერად უფრო ისეც რა ჟანრობრივად აი ძალიან იქ რო არის რა და ძალიან საინტერესო გამოდის სხვათა შორის ხა რაღაცებს რო გусმენ ხოლმე ხანახანა გავგიჟდები მეთქი ვა საუბრებს როგორ გავაკეთეთ და კრიმსონ გარდენზეც ეგეთი მომენტი გქონდა რა ხო არა ეგ ძალიან ისეთი ვეშია რომ დაჟე პირველი მოსმენისას ისე ვიყავ რომ მეთქი ეს კარგი ჩანაწერი რომ გააკეთოთ მაგისი აი მართლა ძალიან გაიქაჩება იმიტომ რომ უბრალოდ ჩანაწერი ისეთი არის რომ აი თუ ძალიან მუსიკის მოყვარული არ ხარ არ დაიწყებ მაგის ხა მე კი შემიძლია მაგრამ მაინც ის არის ძალიან დიდი პოტენციალი აქვს მაქსიმალურს და ნუ ეგრე არ უნდა მიატოვოთ არავით არ შემიძლია. არა, ანუ ჩვენ იდეაში ეხა სახში ვაკეთებთ ამ ყველაფერს რა, მაინც რა. და ვცდილობთ რომ ყოველ ჯერზე რომ რაღაცები გამოვასწოროთ აპარატურის მხრივ ჩაწერა რაღაცა რაღაცა და ანუ კი რთული არის, მაგრამ ნელ-ნელა ამ ნაბიჯებით რაღაც მე მგონი მივიწევთ. როგორც მან დასვე პანიკაშიც გონია რომ ეგრე არის რა. იმიტომ რომ როგორც ხარიხს ისე songwriting-ს და მთელ რაღაცებს უკვე მე მგონი ისეთ პერიოდში გადავედით რა ყველა რა ორივე ბენდი რომ ძალიან დიდ ყურადღებას ვაკეთებთ. ანუ ის არის რომ უკვე აი მე რაღაც პერიოდი გიტარისტი კითხვა არ დამავიწყდეს მხატვარი ვინ ყავთ იმიტომ რომ ძალიან მევასებე ნახავთ ძალიან სტილი შეგიქოთ რა ერთი ის უნდა აღნიშნო რომ პროსტა რაღაცა პერიოდი იყო სადაც აი 2015 წელი იყო მე მგონი თუ რაღაცა როცა აი ყველა ბენდი ჩაკვდა არა რომელიც მოღვაწეობდა ის რაღაც ცოტა ხანი გაჩერებული იყო რაღაცა და ყველა ბენდი გაჩერებული იყო და ჩვენ რას რო უყურებთ ერთმანეთს ანუ მე ისე ხარ რომ აი არავინ არაფერს არ აკეთებს შენც ისე ხარ რომ აი რაღაცა ისე აღარ აწევი საკუთარ თავს რა და აი ბოლო პერიოდში ბევრი ძალიან კარგი ბენდი წამოვიდა და მე იმ ბენდებს რო უყურებ მე შენც კიდე რო უცდო უფრო ისეთი კარგი რაღაცა გააკეთო და ეგ ძალიან კარგი არის ხო და მეორე ის რომ მაინტერესებდა რომ მხატვარი ვინ ყავთ იმიტომ რომ თქვენ ძალიან სპეციფიკური თან ისეთი ის არის რომ აი მუსიკა როგორიც გაქვთ პანიკაში აი უბრალოდ იგივე ჟანრში და სტილში არის მხატვარი ვინც ხატავს იმასთან ყველა სიმღერისთვის ცალკე ნახატი რო არის რაღაც ძალიან მაგარი არის და ვინ არის და რას აკეთებს ბარლამ ჯმუხაძეა საჩვენს ვოდკავ ტრაუმის ლოგო რო არის მე მგონი მაგის გაკეთებული ძალიან კარგი ლოგო არის მომწერა სხვათა შორის ადრე რომ რაღაცა მომწონს თქვენი მუსიკა და ლოგო მოგცა ის პანიკა ვირთხის ის რო თვალი ვირთხა რაღაც ხო ეგ მოგცა რა და მეთქი ვა ძალიან დიდი მადლობა და ესე რაღაც უცებ community შეიქმნა და უთხარი რომ მეთქი ალბომზე მუშაობ თქვა ხო ამდენად დაგვეხმარებით რომ კი არ არის პრობლემაო და ძალიან ჯიგარი ადამიანია რომ ამდენი რაღაც გაგვიკეთა და ეხაც ამ ახალ ალბომზე მე მგონი ვაპირებთ რომ ვითანამშრომლოთ ისე რა თქმა განსხვავებული სტილით უფრო ხო ანუ იმაზე მუსიკაზე და ხო არა იმიტომ რომ ხა მე რამდენი ის მქონდა შეხება იმებთან დიზაინერებთან და რაღაცა ხო ძალიან ის არის აი ზოგადად ხელოვანი ხალხი არის ყველაზე საშინელი ხალხი რაც კი შეიძლება არსებობდეს ხო და ანუ ზუსტად დაიჭირა სული რა სიმღერების და ეგ გამისწოდა ძალიან იმიტომ რომ ანუ ხო არის მხატვრები რაღაც ძალიან ზუსტად დაჭერილი აი ის არის თან პორტრეტების ისიც თუ არის გაკეთებული ეგეც ძალიან მაგარი როგორც ვიცი მე მგონი დათოვაც მითხრა ბორგი რა და ვარლამისგანაც ვიცი მე მგონი რომ პორტრეტების ხო უნდა ყოველ შემთხვევაში გადასამოწმებელი არის აი ის არის რა ქვია შენ რო დაიწყე თქვა 2016 წელს რაღაცას ან როგორ ხედავ განვითარებას ან როგორ შენთვის როგორი ან ასე მიდის ნელა თუ რაღაცნაირად ის ან როგორ ვითარდება ბენდი როგორ გრძნობ რომ ვითარდება სიტუაცია ბენდის ფონში შენ გარშემო და იმაზე აი როგორ მიდიხართ ბიჭო ხო ცოტა რთული კითხვა არის იმ პონჩი რომ აიცა ხო ნერდული პასუხი უნდა გაქცე, მაგრამ არა, ეგეთი მაინტერესებს მეკრას. პროგრესი მაგმეც და ბენდის წევრებსაც დაკვრის ხრივ ძალიან, იმიტომ რომ ადრე რაღაცა შეცდომები მქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ეგ ჩოვლებრივი ამბავია. ეხლა ძალიან ბევრს მუშაობთ რა, აი ეგ გაიზარდა ძალიან, რომ აი ეს კულტურა ჩამოგვიყალიბდა საბოლოო ჯამში ისეთი, რომ აი ბევრი უნდა ვიმუშაოთ, რაღაც რეპეტიციები ძალიან ხშირად და რამე რუმე და ჩანაწერებზეც მუშაობა ძალიან და ეგ არის ალბათ მაჩვენებელი იმის, რომ პროგრესირებ ნელ-ნელა რა. Songwriting-ის ხრივ მე მგონია, რომ ეგოიზმში არ მინდა რომ ჩამეთვალო, მაგრამ
ბოლო პერიოდი განსაკუთრებით ხა ახალი ტრეკები რაც წამოვა ძალიან ისეთი არა პროგრესი ძალიან მაგ სტილი და იგივე Lobsters-საც რო უყურებ ეგეც სიტუაცია Lobsters-ს რო უყურებ ეგეც სიტუაცია არის რა იმიტომ რომ სხვადასხვა ადგილიდან მოვედით უცებ ყველანი რა და მე ესე რაღაც ერთად განვიცდით ახლა უცებ პროგრესს რა თან ორ ბენჩი რო ხარ ის არის კარგი რომ სხვადასხვა რაღაცებს სწავლობ და ეგ ძალიან მაგარი გამოსწევით რომ ზოგი ხალხი ვაფშე სხვადასხვანაირად მუშაობს ახლა ვიღაცებთან მაგ დამუშავე და პროსტა რომ ნახე რომ მაგათი სამუშაო პროცესი ვაფშე რადიკალურად განსხვავდება ჩემისგან მეთქი. ой, ასეთ შეიძლება რაღაცების იკეთებოდა რაღაცები და ძალიან მაგარი არის. კიდე რა მაინტერესებდა? ბოლოს რა კითხე, როგორ იმასებოდა, ხო? პროგრესის თაობაზე. ხო, კიდე ის არის. რაღაცა მეც ახალი გახვიძები. საერთოდ არ მუშაობს. ის არის რაღაცების კითხვა მინდა და ამომივარდა ახლა თავიდან. ბოლოს გავჩერდით, მხატვარი იყო და მე იყო ხო, ან ის ბენდების, ხო, ახოდუ თქვენ პანიკაზე არ ვიცი რამდენი ხდება, მაგრამ ლობსტერების და იმების ვიცი რომ რაღაც ფესტივალების და რაღაცებზე სულ ეძახიან, ხო? და ეგ ახოდუ იმას ვმატებს რომ რაღაც პერიოდი იყო, როცა აი ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე ხო საერთოდ კუდარი იყო ეს ყველაფერი და ახლა ცოტა ის არის რომ ბენდი რო ყავს ეს რაღაც პონჩი შეიძლება იყოს შემოსავალი იმიტომ რომ ვიღაცები გიხდიან ფულს რაღაცებს და დადიხარ და რაღაცებს და ის არ ხარ რომ აი ციპავ ჩვენ ბადვალში უკრავთ სულ და ზოგჯერ კონცერტი რაღაცები და მაგის ეგ რამდენად იგრძენის შენ ანუ რამდენად ქონდა აქვს მაგას შემდეგ Lobsters-ზე ხო ფესტივალებზე დაგვიკრავს, რაღაც შემოსავალი გქონია და ძირითადად მაგას ვიყენებთ აპარატურაში უფრო მაინც რა. ეგ ყველაზე გავაკეთე. რა თქმა უნდა ჩვენთვისაც გვჩება ხოლმე რაღაცები, მაგრამ იმხელა რესურსი ჩავდეთ უბრალოდ ანუ ისეთია ინდუსტრია რა ჩვენთან რომელიც არ არსებობს რომ რამხელა რესურსაც დები ძალიან რთულია რომ ეგ ამოიყო რა. იგივე შემიძლია ვთქვა პანიკაზეც, იმიტომ რომ პანიკაზე იყო პერიოდი რომ ხალხი მართლა დადიოდა კონცერტებზე რა. პრეზენტაციაზე მაგალითად ძალიან ბევრი ხალხი იყო მოსული და რაც ცოტა გამოჩნდები მე აი ფინანსურ თემებზე რომ წავიდა ბაზარი უცებ მე გამახსენდა რომ იქ რაღაც დაბეჭდილი ალბომების ფულები იქ ისა და ჩანაწერები და კაროჩე რა ხო და მაგიტომ ძალიან რთულია რომ რეალურად ისეთი შემოსავალი იშოვო რომელიც გამოგადგება რა არა მარტო აპარატურის ხრივ არამედ იმისთვის რომ იცხოვრო რა რა თქმა უნდა ეგ შესაძლებელი არის უბრალოდ ბევრ ტიპთან უნდა გქონდეს კონტაქტი რა. ხო, ეგ. უნდა ბევრს უნდა ევასებოდე. ისეთ ტიპებს, ვინც აი რაღაც ელიტაში არის, რა მაღალ ეშელონებზე და მეგამბის გარეშე ძალიან რთულია ჩვენთან ან ისეთი პონტი არის, რომ რთულიც კი არის ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ რაღაცა უზარმაზარ თანხას მოგიხდეს, აბა ხო არ გაიგეთებს. ხო. არაფერი არ გრჩება საბოლოო ჯამში, ხო, ძალიან სულ. ნაცნობებით კიდე შეიძლება რაღაცა იმას ქნა, რაღაცა იქ რაღაცისგან ცოტა უფრო იაფად რაღაცეები. ხო. ანუ მაინც ისეთი ის არ არის რომ ანუ საკუთარ თავს მაინც არ არჩენს არც ერთი ბენდი თუ როგორ არის ხო ალბათ უფრო ეგ არის სამწუხარო რეალობა ეგ არის არ მიყვარს დიდად ამის თქმა ხოლმე მაგრამ აი არა მარტო ჩვენთან სხვადასხვა ბევრი ბენდი ვიცი იგივე ჩვენ ხელა ჩვენზე ადრე ვინც იყო რომ უჭირთ რა რომ რეალურად მუსიკით ფული აკეთონ რა ეგ იმაზე არის უფრო და კონცერტებს რო თავი დავანებოთ თან მუსიკა ხო არ იყიდება ჩვენთან რაღაც ანუ ეგ უკვე უაზრო მიზეზების აღარც იყიდება საერთოდ არც იქნება ალბათ მომავალში მე ეგ ამბობ ხო არ ამბობ საქართველოში ნამდვილად პატარა ბაზარი არის ხა ისეთი ის არის დაჟე კონცერტების ხრი ერთადერთი შეიძლება რომ როგორი რაღაცა იყოს იცი თუ თქვა განვითარდა იმაში რაიონებში თუ განვითარდა რამდენი რაღაც ქალაქი თქვა ერთი 3-4 ქალაქი მაინც რო იყოს ისეთი განვითარებული სადაც შეგიძლია ჩახვიდე კონცერტი მოაწყო და ანუ ის ნორმალური კონცერტი იყოს რომ რაღაცა ის ერთი დინამიკი არ დგას და რაღაცეები და თქვათ აი წელიწადში რო ქონდეს ასე რაღაცა 6 კონცერტი ეგრე ძალიან ჩოლობია მაგრამ ეგ სანამ არ იქნება პროსტა თბილისში როგორი რაღაცა ეს ხო თქვათ გააკეთებ ერთ კონცერტზე მოვიდა ხალხი ვინც გისმენს შენ ნუ მეორე თვეს მეორე კონცერტზე გააკეთებს და ნუ იმდენი ხალხი არ მოვიდა იმიტომ რომ წინათვეს უკვე მოგისმენდა და ხა რაღაც ყოველთვე რო აკეთდა კონცერტი უკვე ნახევარი ხალხი ეთქოს რომ ანუ აღარ გვინდა მის მოხდენები და ხა მართლები არიან იმიტომ რომ ხარ ისეთი პონტი არის ხა შენ საყვარელ ბენდს არ მოусმენ ყოველთვე ხა და ისეთი პონტი არის რაღაცა ისეთი ის არის და
ქუთაისში თუ გახსოვს შენ ქუთაისში ვართ ნამყოფები ერთად წავედით და ქუთაისის მაგ პერიოდში განსაკუთრებით აი აღარ მახსოვს 16 იყო თუ 17 იყო აღარ მახსოვს 16 იყო მე მგონი ხო მაგ პერიოდში ძალიან გაქაჩული იყო რა ამდური ხალხი ხო გახსოვს მე პახოდ რას ვფიქრობ იცი ან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას რომ პირველ რიგში PR-ს როგორც გააკეთებ რეკლამას როგორ გააკეთებ კონცერტს როგორ დაახვედრებ და რაღაცები და მე შემდეგ ჯერზე ну ეხლა მე ქუთაისელებს არ ვამბობ რომ გადადავო კონცერტი როგორ გეთეო და რაღაცები ხარ ვიზები ცუდი რაღაც თქო ანუ პირველ რიგში კონცერტი რო არის ერთი თვით ადრე მაინც უნდა იდოს აფიშა და რაღაცა უნდა იყოს რაღაც რგოლები უნდა კონდეს გაკეთებული რაღაცები ტელევიზიებში უნდა მეხვიდე მაქსიმალურად რამდენიც შეგიძლია თქო და მე თვითონ კონცერტი რო არის თქვათ ახლა თუ რაღაცა კონცერტი გააკეთე შემდეგ კონცერტი ყოველთვის უფრო მაღალი დონის უნდა იყოს იმიტომ რომ შენ რო ან იგივე დონის მაინც უნდა იყოს იმიტომ შენ რო დონე ჩამოწიო მე მესამე კონცერტზე უკვე აღარავინ აღარ მოასწავე ხო jasnია კი ეგრეა და ბახოდ ისეთი რაღაცები არის რასაც აი თქვათ ხმას იმდენად ყურადღებას არ აქცევენ ხალხი რამდენად განათებას ხო რაც განათებაა იმიტომ რომ ხმა თითქმის არასოდეს არ იქნება კარგი ხო რა თქმა უნდა ხმა შეიძლება ცოტათი უკეთესი იყოს ან ძალიან ცუდი მაგრამ აი უმეტესად რაღაცა საშუალო არის და აქ საშუალო არის თუ არაუშავს უმეტესობა ხალხი ვერ მიხვდება მაგას იქ ვერავინ ვერ მიხვდება რომ გიტარა კარგ ზურგზე აყენია და ეგ დრამის ის ბოჭკა ძალიან კარგად ურტყავს მაგრამ განათება როცა არის განათება ბევრში იმიტომ რომ თან განათებას ის აქვს მაგარი რომ სურათებს რო გადაიღებენ მე სურათები დევს იმ კონცერტის და მე სხვა ხალხი ნახულობს და ვიღარ მაგარი რაღაცა არის ხოთშეს ბექსტეიჯში ხშირად ვაკეთებთ ხოლმე რა რაღაცას მაგ კუთხით განათების კუთხით რა ძალიან კაი განათებები აქვს ხოლმე თან რაღაც სიმღერებზე რთავენ ხოლმე რა უკვე იმდენჯერ გვაქვს დაკვრილი რომ დამახსოვრებული აქვს რა მომენტში რა განათება უნდა ჩართონ ძალიან სტრანია ხო და მაგ კუთხით რაღაც ესეთი ჭყალებში შოუ გამოვიდა პრეზენტაციაზეც და ლობსტერის ლაივებზეც ძალიან უხდებოდა ხოლმე ეს განათებები რაღაც სტრანით ანა ხო რა გუშინ განათება რო არისო ძალიან და გუშინ ხო ანუ ისეთი მომენტი იყო რომ ან ერთი განათება ყოფილიყო ძალიან განათებული ან ყოფილიყო რაღაც ისეთი ცოტა უფრო ბნელი სტრანი მაგრამ ხო ფასო კონცერტი იყო და ხა თუ გინდა რომ კარგი განათება იყოს მაშინ გადაიხადებ ხო jasnია ისეთი შენ მოესწარი დივანი რო იყო კი როლ მე არ დამიკროს დივანი შენ რა ხო მან იყო აი ძალიან მაგარი იმიტომ რომ პირველ რიგში ის იყო რომ საერთოდ არაფერი ან პროსტა ეტყოდი რომ აი ამ დღეს მინდა კონცერტის გაკეთება შეიძლება გეტყოდნენ კი და სადაც 7 ლარიდან 15 ლარამდე უნდა დაგედო ბილეთი ან 7 ლარზე იაფი არ შეიძლება თუ რაღაცა ეგეთი ხო და სადაც 30% მიქონდათ იმათ ფულის და არაფერს არ აკეთებდი შენ სუკა ოპერატორი იქ იყო განათება იქ იყო ყველაფერი და აი ძალიან კარგ სუკს აყენებდა და აი პროსტა ერთი ის იყო რომ პატარა იყო ცოტა სადაც 200 იმაზე უფრო დიდი ბექსტეიჯზე ბევრი დიდი იყო მაგრამ 200 300 კაცელაც ჩაეტევოდა თემით იქ 200 კაცი ზართულია რა ხო იქ ისეთი პონტი არის რომ აი კონცერტები ტარდება მაგრამ რამდენჯერაც მივედი პროსტა ისეთი ტენო იყო რომ მეთქი ხო ვერ შეხოვ რა გუშინ სხვათა შორის პირველად იყო რაც ანუ кайხანი კონცერტებზე არ დავდირი იმიტომ რომ არ ძალიან რაღაც სამსახური რაღაცები პირველად იყო ისეთი რაღაც რომ კონცერტზე მივედი და აი ეს ხალხი რო წერს რომ აი ეხლა ბავშვები იქნებიან და არ მიყვარს პირველად იყო რომ მე ვიგრძენი ეგ რაღაცა იმიტომ რომ მივედი და ანუ და ხო 25 წლის თორე ხარ არის ესეთი პერიოდი მაგრამ ყველა რო რაღაცა 8 წლით უმცროსი იყო ჩემს ცოტა ესეთი იყო და მაგ მომენტში დავფიქრდი იმაზე რომ თქო ხალხი არის ვისაც უნდა კონცერტებზე სიარულისაც არის ვასებრაც ბასიანი და რაღაცა და ისინი მაგრამ просто ვერ დადიან იმიტომ რომ ხრო მიდიან რაღაც სამი მეგობარი წავა და ეგ просто ყველა რომ მაგაძზე რაღაცა 8 წლით უმცროსია შენ მე რაღაცა ბებერი გონია თავი და აქ რა მინდა ან ისეთი ის არის რაღაცა ბავშვები რო ერთობიან და შენ მაგათ დაბადების დღეზე მოდიხარ და მოდით ბავშვებო მეც ერთოვი და ისეთი მომენტი არის და თუ საკმაოდ თუ ბენდების რაოდენობა გაიზრდება ასე ნელ-ნელა თან ნელ-ნელა იზრდება და походу ისეთი იქნება რომ ჩანაწერებიც იქნება ხალხიც მოусვენს და რაღაცეები შეიძლება მე უკვე ის იყოს რომ ახალი სეგმენტი გაიჩიტოს საერთოდ რომელიც არის თქვა 20-ზე სადაც 25-დან 35 წლამდე სასტავი ვინც просто პასიანი და რაღაცები არის ასეთი ცოცხალი მუსიკა უნდა მაგრამ ვერსად ვერ დადის იმიტომ რომ ეს არის და უეჭველთან ეგ ხალხი ბევრად მეც გადაიხდეს იმიტომ რომ ახლა მე ბევრად მეტის გადახდა შემიძლია ახლა ვიდრე 19 წელს და რაღაცა იმიტომ რომ ახლა თუ კარგი კონცერტია რაღაცა ნუ კაი 30 ლარს გადავიხდი მე ახლა
19 წელიწადში 30 ლარი იმ ცეთქური ეხლა ხოდა ეგ ის არის რა ქვია რაღაცნაირად მისახედია ეს პროსტო მისახედი რა პირველ რიგში ის უნდა იყოს რომ ბენდები არ უნდა დაიშალონ რა თქმა უნდა ეგ არის ყველაზე მთავარი ბოლომდე უნდა გაკაჩონ და ერთი 20 აი ახლა რა იდეაში რამდენი ბენდი არის ვინც იმაშვება აუ რა არ ვიცი თან მაგრამ აი ანუ ზოგადად ბევრი ბენდი არის პროექტი ყველა რეპეტიციებში ადგილები არასოდეს არ არის მაგრამ სად არის ეს ბენდები ხარტაჭა არც რანერს და ეს ახალბედა ბენდები სხვა შორის ხო რა ძალიან იშვიათად არის ხოლმე რაღაც ლაივებზე ჭკი არის მაინც რაღაც მაგრამ უფრო მეტი უნდა იყოს უფრო მეტად უნდა აქტიურობდნენ რა ეგ პრობლემა არის უბრალოდ რომ ეგრევე რომ მოდიხარ მუსიკაში ეგრევე ჩიხში ხარ რა ხო და ძალიან რთული არის რომ ზოგი ართმევს მაგას თავს ზოგი ვერ ართმევს თავს რა გამართლებაზეც არ არის პროსტა ანუ აი მიაწვე ბოლომდე მართლა სწორი თქვი შენ რომ ანუ დაშლა არასდროს არ არის გამოსავალი რა ხო ნუ ახლა რაღაც დონე თუ ახლა ხვდები რომ რაღაც უკვე 40-ის ხარ და ხო არა ახლა 40-ის თუ ხარ რა ვიცი ლევან მანაგაძე მაგალითად აი არ ლევან ძაღლს ეს არის რა ქვია შენზე გავლენა ვინ იქონია როგორც მუსიკოსებმა და ვისი ვაუ ძალიან რანი კითხვა არის ხა ძალიან ბევრი რაღაცას უნდა შევეხოთ ასეთ რა თავიდან ვინ იყო ვინც აი ბავშვობაში უსვენდი და აი ამან გადამაწყვეტინა რომ მუსიკა დავიწყო ან რა თუ ეგეთი რაღაც მომენტი არ ქონია არა კი მქონია ან ბევრზე მქონია და მაგიტო აი ბევრს რომ მოусმიე მე რომ გავანალიზე რაღაცები მე მივხვდი რომ მეთქია გვინდე იყო ძალიან დიდი ინფლუენსი ანუ იდეაში ძალიან ბევრისთვის არის ძალიან დიდი ინფლუენსი რა კლეში იმიტომ რომ вообще სხვანაირად დამანახა პანკ მუსიკა და ზოგადად ანუ იმიტომ რომ აი ლონდონ კოლინგი ხო იცი ალბომი მანდ არის ძალიან ბევრი სტრანი განსხვავებული ვეში პანკისგან რა მაგრამ აი რაღაც თავისი twist-ი აქვს რა მაინც რომ აი იტყვი რომ ეს კლეშის არის რა ხო და აი ეგეთმა პანკ ბენდებმა Sex Pistols-მა რამოუნსმა ძალიან даже შემიძლია ვთქვა რომ Green Day-ზე მეტად რამოუნსმა დამაწყებინა მუსიკის წერა რა თან პანიკაში ხო და რა ვიცი ქართული სფეროდან სხვა შორის დაგდაგანი ძალიან მიყვარს არა სერიოზულად გეუბნები რატო კეცინება არა მართლა ხო და იმიტომ რომ ძალიან ახლოს იყო რა ჩემთან და მეც მინდოდა რომ ესეთი რამე გამეკეთებინა რაც ვიღაცასთან ახლოს იქნებოდა რა და ვოდკა და მთვარის დაბნელება და რაღაც ეგეთი ბენდები რა ძირითად შემთხვევებში მაინც ქართულად რო დავიწყე წერა, მაშინ მივხვდი რომ მეთქი ესენი არიან ჩემი ინფლუენსები თქო რა. ხო. ანუ ისეთი ის არის რეალურად რომ თან როგორი პონტი არის просто იცი, აი ნელ-ნელა სახეს იღებს ყველაფერი, იმიტომ რომ აქამდე მართლა ის იყო რომ რაღაცა უკრავსავით რაღაცა იმაში პადვალში რაღაცები და არ სადარმინდის ეს ყველაფერი. ხო. და მე ნელ-ნელა სადაც 2013-14 ჩვენ როცა დავიწყეთ იდეაში მაშინ წამოიწყო ის რომ უკვე შეგიძლია ცოტა უფრო დიდ კონცერტი გამოვაწყო და ხალხი მოვადა რაღაცეები და მაგრამ მე მგონი ბევრზე იმოქმედა ხა არა მარტო ჩვენზე და თქვენზე და რაღაცეები იმიტომ რომ უკვე რაღაცნაირად ჰაერში დაძაბულობა დაიწყო რაღაცა ისე რომ აი შეიძლება რაღაცა გააკეთო რაც უკვე მნიშვნელოვანი არის და რაღაც არ მიივიწყებს იმიტომ რომ ბევრი რამდენი ბენდი არის პროსტა 2000-იანებში რაღაც არსებობს და რაღაც არხი გავაძრე YouTube-ზე არის რომელიც ამ ტვირთავს მაგიმებს რაღაცა აღარ მახსოვს რა ქვია და ეს ბენდების ჩანწები და ხვია ბენდი არის და პროსტა ვაფშე არც ერთი რო არ გამიგია საერთოდ არც მე ოპოზიცია და მე მგონი ეგეთები გაკეთებული არა რაღაც არ მაგათ უფრო მე მგონი ცნობილი ჯგუფი მაგათ შედარებით ან მაგათ ზოგჯერ რაღაც ისეთი უდებთ ხოლმე რომ აი ქართული ცნობილი პანკ ბენდი მათ ერთი რეპეტიცია გქონდათ იმას და ეს არის ჩაწერილი არ ვიცი გაწრავთ ხო რაღაც ეგეთ რაღაცები ახასიათებთ კი ხო ქუთაისში მახსოვს რომ ის იყო რა ქვია მე მახსოვს რომ ძალიან მთვრალი იყო მაგრამ უფრო მთვრალი იყო მაკა იყო ძალიან მთვრალი და მე მგონი შენ გიტყნავდა ტვინს მთელი გზა კი ჯوان ტვინს რაღაცას თან ანუ მე ის რა პირველად ვიყავიო მაშ ანუ ეგ მახსოვს ძალიან დიდი ხანია 3 წელი მე მგონი არ დამილევიაო და რაღაც დალია იმ დღეს და ძალიან ბევრს არა 3 წელი არ და რაღაცებში არა რაღაც პერიოდი ის ქონდა რომ ეგ არ სწრომდა საერთოდ ხო
კი ეგ იყო მერე პირველი ხო მეორე დღეს პროსტე ის იყო გაგწევ ქუთაისში რატო ვართ დაჟე არ ახსოვდა რომ ქუთაისში ჩავედი არა ქუთაისში ეგ ძალიან კაი კონცერტი იყო ეგ თან განათებაც იყო ამის იყო ანუ ეგ ერთ-ერთი ისეთი იყო რა ქვია თან მეც მაგათ ვისიავონე და რაღაცები ნუ მე პროსტე ყველაფერი რთულდება იმიტომ რომ ისეთი ის არის ფიაცისგან უნდა დაითრიო რაღაც და ხა ყოველ ჯერზე რაღაცას ვერ დაითრიო ყოველ ჯერზე იმას ვერ გადავხდი ფულს რაღაცები მეც ანუ ეგ იმდენად დავამახსოვრდა მე რამდენჯერმე კიდე ჩავედით რა იგივე მუხტი არ ქონია მაგრამ მაინც რაღაც კარგი გძნობა დამიტოვა რა გულში იყო რაღაც პანკ ფესტი იყო მეგონი ვოდკაცი გამოდიოდა და იქ რაღაც უამრავი ბენდი მეგონი მეტალ ბენდებიც იყვნენ და ეგ ფესტივალი ძალიან მომეწონა ეგ იყო მეგონი 17 ნიტო 18 და მე კიდე ზაფხულში წავედით ეხლა სხვა შორის 3 ნირო ვიყავით დარჩენილები მე ერთი გიტარისტი რა წავედით 2018-ში რა და მანდაც იმენა პანკლავი იყო რა რაღაც 30 კაცი რო არის ერთად გალეონი თუ გახსოვს ეგ ბარი კი ხო და აი იმენა მან თქვა და გაკეთებულია და ეგეც კაი იყო ეგ რომ ხელაბარი ერთ დაახლოებით მე პატარა არის როგორც პატარაა ძალიან ეგ ის არის რიონს თუ რაღაც მდინარეს რო გადახურებს რა ხი ძალიან ლამაზია ისეთი ის არის ხო მან თქონდა რა და მაგის მე იმდენად ის იყო სიტუაციები რომ იქ ძალიან ბევრი მეგობრები ყავს რა ანარეკლი კი ანარეკლს ძალიან ახლოს ვიცნობ და პროსტა ეგენიც უკვე ისეთ მდგომარეობაში არიან რომ ბარში რემონტი იყო იქ ისინი სად გავაკეთოთ ლაივი და კაროჩე ეხ ჩამოსულები იყვნენ ჩვენთან ერთად დაუკარეთ კი მახსოვს ხო და რაღაც სამომავლო გეგმებზეც ვილაპარაკეთ და წესით მანდ გამოვა რაღაც ქუთაისში და ანუ იდეაში თან ძალიან კარგი არის როცა სხვა ქალაქში რო შადიხარ და იქ აქვს სამუღამი აქ იმიტომ რომ ესეთ მე რაღაცა დილას იმაში მე მახსოვს გორში კონდა რაღაცა გვიწახეს და მის თქვენ იყავით რომელიმეზე გორში რაღაცა გორში მე მგონი არ ყოფილვარ აღარა გორში მახსოვს რომ ქონდათ ანუ ეგ ამბავი მე მგონი რაღაც ისე დაპოსტეთ თან რაღაცა ერთი დღით ადრე ნიტო იმ დღეს ხო ანუ ძალიან გვიან გვითხრეს და ანუ რამდენი რაღაცა სიმღერა უნდა დაგვიგრო და ახლა რამდენი რაღაცა სიმღერის დაგვიგრო ყოველთვის შეგიძლია ხა ის მარტივებს აი თან ის იყო რა ქვია კოჭლა არ იყო და მე უკრავდი გიტარას და სპეციალურად მარტივი გიტარა ან რამდენჯერმე ვიყავით გორში იდეაში და პირველად რო ჩავედით როგორი პონტი იყო იცი ეს მარშრუტ კითხვა მოვდივართ და რაღაცა ისე დაემთხვა რომ ის იყო რა ქვია ველოსიპედების ისა რაღაცა შეჯიბრით რაღაც და ხო მარათონი იყო და მთლიანი თბილისი რაღაც წესით გარედან გადაკეტილი ერთ რაღაც და თბილისიდან გორში მივდიოდით 8 საათი კი თან მეთქი ხა იქ ჩავალთ დავალეთ რაღაცები და გზაში ახლა ნახევარ გორამდე უნდა რა 1 საათი მაქსიმუმ რაღაც და გზაში რა უნდა გქონდეთ ბოლოს ისეთი იყო კი შემიძლია ძალიან ის იყო ცირკი იყო თან მანდ ერთი მომენტი იყო რომ წყალი არ ქონდა და ხა ხო გწურია და თან რაღაც სულ პრობკაში რო ხარ ახლა ვერ გაჩერდები და ვერ იყიდი და როგორ რაღაცა გავაკეთე ის პანჯერა ჩამოწია წვიმა მოდიოდა არა წვიმა არ მოდიოდა მაგრამ ყოველთვის ემთხვევა ჩვენ როცა გარეთ უკრავთ ყოველთვის წვიმა არის და აი ყოველთვის აბსოლუტურად ყოველთვის დედამოდგა ხოდა ეს პანჯერა ჩამოწიეთ და პროსტა ცოტათი შეანელა იმან ძღოლმა სიარული და ის მათე გადაძრა პანჯერი და მოძრავე მანქანიდან იქ საბრალკაზე მივიდა წყალი აავს იმით რაღაცა ის იყო რა ქვია სანტეს ის რო არის რა ქვია ხო იცი რა ქვია იმებს რა ქვია წვენი არის იოგურტები ხო და ეგ ხო არ არის კარგად გარეცხილი ეგ აავს და ეგ დავლიეთ იმიტომ რომ პროსტა ძალიან გწყურავდა იმიტომ 8 საათი გზაში ვიყავ ძალიან ცირკი 8 საათი ძალიან ბევრი არის მაგის არ თან ისეთი ის არის პროსტა თან პრობკაში ხარ განა მიდიხარ ანუ რაღაც ერთ ადგილას დგახარ ვარ ისეთი ის იყო რა ეგეთი რაღაცები კარგი მოგონებები არის თქვენ ის იყო რა კიდე სად გქონდათ ეს თბილისის გარეთ კონცერტები ბათუმში გქონდა ბათუმში სად გქონდათ რაღაც ფესტივალი იყო ხო იმას წელს იყო ხო მაისში კი ხო იმას დაემთხვა გაკროს მე მგონი თქვენს რაღაცა ის იყო რა ქვია მინდოდა მას მოსვლა და არა როგორი წვიმა დაემთხვა კი ვიცი ხო მე ნახავდი ვიდეოს და მეთქი რა ხდება და მარტო ჩვენ დაუკარით ან მეტი მე მგონი ხო ვიცი მახსოვს ბეთფორდმაც არ დაუკრა არა იმიტომ რომ აი როგორი პონტი იყო იცი აი წვიმას სცენაზე როგორ აწვიმდა დინამიკებს და ყველაფერს იცი აი ეს
და რაღაცა თან ცივა ძალიან და რაღაც 4 კაცი დღას ახლა იმასთან სცენასთან წვიმაში და ჩვენც გვაწვიმს რაღაცა და ხანი დავაკარეთ მე შუა სიმღერაში წამყვანები ამოვიდნენ ვიღაცები თან შუა სიმღერაში ან რაღაცა ჩავარდნა უნდა იყოს ესენი ამოვიდნენ რაღაც მიკროფონში დაეცათ რას აკეთებთ ეგეთ შემთხვევები სახში მივედი აი პატინკებს აი აქამდე ტალახი მქონდა და ვერავნაირად ვერ მოვიშორე თან ის ადგილი ისეთია რომ აი ძალიან ცოტა წვიმაც რომ მოვიდეს ეგრევე ტალახიანდება რა კი ძალიან შუქი იყო ბათუმში სხვადასხვა პირველ დღეს წვიმა იყო ეგ სად იყო ეგ ფესტივალი ბათუმში იყო მე მგონი რომელიღაც ნიტო შერატონთან იყო მე მგონი რა სცენა დადგეს კი ძალიან დიდი სცენა იდგა და რაღაც და რაც კარჩე ძალიან ბევრი ხალხი არ ყოფილა ახლა მაგრამ ძალიან გასწორა რა ისეთი იყო მაისში ახლა ბევრი ხალხი არ არის ახლა ბათუმში მაგრამ სამაგიეროდ ის არის და რავი რაღაც ბენდები იყვნენ კიდე გამოსულები და რაც ის ხო რა ქვია ბაიკერების ფესტივალის თემაში იყო და იქ რაღაც ბაიკები დავდიოდნენ და ავტოსამხარაძეს მიყავდა მეგობრებო და რაღაც ბაიკები რომ მიდიოდნენ და კაც ძალიან გასწორა რა მაინც ანუ ნებისმიერ შემთხვევაში სულ ცუდი ლაივი რომ მქონდეს ბენდის წევრებთან ერთად რომ მიდიხარ ქალაქ გარეთ და ეგეთ მიზეზი ძალიან მაგარი არის რა ერთხელ ყველაზე საშინელება ჯერჯერობით რაც გადავხდია ის გორი არისო ხო ყველაზე საშინელი არა გორი იყო მაგრამ ის ანუ გორში რამდენიმე კონცერტი ქონდა ერთ და იგივე ორგანიზატორების მაგრამ ერთხელ იყო რომ ძალიან დიდი წვიმა დაემთხვა და მაინც გარეთ აპირებდნენ გაკეთებას და როცა დაიწყო წვიმა უკვე ის ხო ხوار გაკეთებდნენ გარეთთან გადაფარებული არ არის და პროსტა რაღაცა შენობა იყო სტაიანკაზე რომელიც ასეთი ცოტა გადმოფარებული რაღაცა იყო წარმოიდგინე აი ამ რაღაცა გადაფარებულის ქვეშ დგას სცენა და ხალხი არის აქ და პახოდ ეს წყალი რო შემოდის გიტარისტს დენი ურტყამდა გიტარას როცა და ამიტომ სკამი მიუტანეთ და პროსტა სკამზე აი ასე იყო სკამზე და ასე უკრავდა და თან ისეთი პონტი იყო რომ აი ირეოდა და სადაც 7-ზე უნდა გამოსულიყავით და პირველზე გამოვედით ღამე და თან უკვე ყველა დაშლილი არისავით რა და ეს არ იყო ხალხი საერთოდ ანუ ვიღაცა ხალხი იყო და ის არის რა ქვია ну кай რაღაც 1-2 სიმღერას დავკრავთ მეთქი და წავალთ ეხლა დავიწყეთ დაკრავდა და მოვიდა ეს ხალხი მე სადღაც იყვნენ წასულები არ არის და რაღაცა მოვჭით და ის არის ხალხი თქვენ გამოარიო და კიდე დავუკარეთ რომ კიდე რა ინგრეო ყველაფერი რა უნდა დავუკარეთ არა კიდე ცოტა ხანი დავუკარეთ მაგრამ ნუ მაგის მე ცოტა ისე ვიყავით რომ როგორი მონტი არის იცი კონცერტი შენ თუ არ გისწორდება მე სპენდელსაც რაღაც მონში აღარ უსწორდება და მე უკვე ისეთი ის არის რომ ანუ ყოველთვის ქონდა ეგ მომენტი რომ აი პირველ რიგში ხარისხიანი კონცერტი თუ არ იქნება კონცერტი არ გავაკეთოთ ხო იმიტომ რომ იშვიათი არის მაინც რომ რაღაცა ბევრი ხალხი მოვიდეს და რაღაცები და ხა იმის გამო რომ რახან ფულს იხდიან მაგის გამო ხო არ ეტყვი რომ რაღაცა ისინი просто აი სანაცვლოდ ის არის რომ ძალიან იშვიათად გვაქვს კონცერტები მაგის გამო ხა ბოლოს ქონდა მე მგონი 3 წლის წინ 3 წლის წინ არა 3 წლის წინ არ ქონდა არა ანუ ჩვენი მოწყობილი აი ზოგჯერ იყო აი просто 1-3 სიმღერა ელექტროებში ქონდათ ძალიან სერიოზული ლაივი მანდ ვიყავით ან 2017-ში მე მგონი 18-ში არა 18-ში ოპენერის წელს იყო ოპენერის წელს იყო ბაზარი როცა ოპენერი ყოველდღე არის ოპენერზე როცა ვიყავით მაგას იყო ხო და 2017 იყო ხო და მაგის მერე თან ის მომენტიც იყო რომ ალბომზე დავიწყეთ მუშაობა და მეთქი აი მოვრჩეთ და იმდენი ხანი გაიწელა პროსტა პოზიშვილი ვიყო რომ თან ისე რომ მეთქი აი ალბომს მოვრჩებით კონცერტს რაოდენთ ალბომს და მე და ახლა არ ვიცი რა სოპირებთ საერთოდ მაგაზე უნდა კითხო ისე ანუ ისეთი ის არის რომ პროსტა ალბომზე მუშაობა მართლა ის არის რომ ძალიან რთულია რა მე ადრე რო გელაპარაკე რომ ხო და ანუ ადრეც გითხარი ის რომ ისინი რო ქვია საუნდკარტა და რაღაცები სახში ყველა ვარიანტი დაითრია ხო იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი განსხვავება არის იმიტომ რომ როგორი გითხრა ახლა მე ახლა ეს ალბომი რომელიც ოდესღაც უნდა გამოვიდეს იმედია მაგაზე რო დავიწყე მუშაობა ნუ რაღაცა სიმღერები მქონდა ნუ ახლა ისეთი არაფერი ჩოლებრივი სიმღერები იყო და პროსტა ვეჯექი და ყოველდღე თითქმის მაგაზე მუშაობდი სადაც წელიწად ნახევარი მაქსიმუმი რაც შემეძლო მუსიკალურად
ჩავდე მაგაში და მე ეს ბენს ვაჩვენე და რაღაცები იმათმა კიდე დაამატეს რაღაცები და მე პროსტ წესია დრობოლს მეთ ყველაფერს აი როგორი მაგარი გამოვიდა პროსტ ან ხა ისე კი არ ამობრა ხა ჩვენ რა მაგრები ვართ მაგრამ პროსტ იმასთან შედარებით რასაც ჩვენ აქამდე ვაკეთებდით პროსტ ის რაღაც საბავშვო თამაშები იყო და ეს უკვე რაღაცას გავს უკვე ხო და პროსტ ის არის რომ მე იწელება ყველაფერი მაგრამ პროსტ ეგრე რო დაიწყოთ მუშაობა თქვენს იდეაში ეგეთ რაღაცებს უკვე ვაკეთებთ რა მაშინ ვაკეთე ძალიან დავფიქრდი და საუნდ კარტა არ გვაქვს მაგრამ რაღაც გიტარისტისგან გვაქვს სტრანი მიკროფონი არის იმიტომ რომ არ ჭირდება საუნდ კარტა რა რეალურად შიგნით აქვს რაღაც დამონტაჟებული ესეთი რომელიც რეალურად სუფთახმას იწევს რა ხო და ანუ ოფიციალური პროგრამებით არ მუშაობთ მაინც პროსტა ისე რომ აი გავიგოთ რისი დამატება შეგვიძლია ინსტრუმენტების კუთხით რა ხო მაგრამ მაგას რა აქვს ცუდი პროსტა იცი იმიტომ რომ თავიდან მეც ეგრე ვაკეთებდი რომ მეთქი ჯერ სახში გავაკეთებ ჩემთვის რაღაცებს რომ მე ის არის რომ შენ სახში რაღაცას რო დაიჭერ ის მე სტუდიაში შეიძლება ვეღარ დაიჭირო და ეგ მომენტი არის ძალიან ცუდი და ამიტომ ისეთი რაღაც არის რომ აი როცა რაღაცას დაიჭერ ის უნდა იყოს და შეინახო პროსტა მაგონში რა იმიტომ და რაღაც ვოკალის პარტიებზეც ეგრე არის იმებზეც რა ქვია გიტარებზეც ეგრე არის და რაღაცები და ისეთი ის არის რა ამიტომ ყველაზე კაი ვარიანტი არის რომ დაითრიო რამ ინტერფეისი პროსტა აი ისეთი რა ქვია აი ნორმალური რა აი მაგაზე რაღაც იქნება გადადეთ ფული და ჟორმა ბენდო რომ გაიყოთ სავით რაღაცა და პროსტა აი ძალიან დიდ განსხვავებას იძლევა რა და მე პროსტა როგორი რაღაცა გიცი აი რომ მე შენს გისწორდება ეგ მუსიკა იმიტომ ბევრჯერ ის მქონდა რომ რაღაც დავდეთ და ნუ ხო ნუ დავდეთ ეს სიმღერა კარგი ეს მომენტები მე სამბერ მქონია და ანუ ხო ისეთი რაღაც არის რომ ის ყოველთვის იქნება რომ თქვა შეიძლება ისეთ ზუგზე არ იყოს როგორც ახლა რაღაცა მეტალიკა და ნირვანა მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი დაახლოებით ისე მაინც არის გაკეთებული მაქსიმალურად ახლოს არის მიყვანილი და ძალიან დიდი განსხვავებას იძლევა რა ხო ეგეთი არა ეგ სხვა შეს ძალიან კარგი რჩევა არის ყველასთვის კი არა მართლა ის არის იმიტომ რომ მე და ჟი რა მქონდა იცი ყველაზე დიდი განსხვავება კიდე ის არის რომ ვოკალებში არის განსხვავება იმიტომ რომ ვოკალი მარტო როცა წერს შენ ხო ესეთი პონტია რომ შეგიძლია რაღაცა ყლებები გააკეთო და აბა ესეთი რაღაც უცადო და ხა როცა რაღაცა ხუთი კაცი გიყურებს პროსტა კარგად მღერი კარგად რა ანუ როგორც საჭირო არის და ისე მარტო როცა ხარ უკვე ესეთი რაღაცა გაქვს რომ აი მოდი ახლა ასეთი რაღაცას ვთვი თუ გამომივა თუ არ გამომივა მოდი და თუ იდეა არის კარგი მოდი ამაზე ვივარჯიშებ და ეგრე მე კარგად გამომივიდეს და ახლა როცა რაღაც ხალხი არის და რაღაცა მაგეთ რაღაცებს მაშინ ძალიან ახლო უნდა იყო მაგ ხალხთან და არ უნდა გერიდებოდეს მაგრამ ახლა ეგეთ მომენტი არასდროს არ იქნება ხო ანუ რაღაცა პონჩი მაინც მოგერიდება რა ისეთ არა ორდინალურ იდეას მარტივად ვერ შემოიტანა და მე უკვე თან ბევრი მომენტი მქონდა იქამდე რომ აი თქვა ხა ჩაწერე რაღაცა გიტარაზე აკუსტიკურში და ვოკალი და ვაჩვენე სიმღერა და ნუ მე რაღაცა იდეა კი მაქვს როგორ უნდა განვითარდეს ეს ვეში მე ესენი ვერ ხედავენ ამას და შე რო უკვე აჩვენებ დაახლოებით რა გინდა იყოს ეს სიმღერა როგორ განვითარდეს მე უკვე თან იდეებიც უკეთესი მოსდით იმიტომ რომ იჭერენ უკვე იმ ტალღას რომელიც ისე შეიძლება ვფიქრობ რომ ეს როგორი ეს მხიარული სიმღერა არის თუ სევდიანი სიმღერა არის ეგეც არ ჩანდეს ხო ძალიან დიდი განსხვავება არის იმიტომ ისეთი ის არის თქვენ კიდე ალექსასთან წაპირებთ ჩაწერას თუ ახლა სხვაგან აპირებთ კუჩა ალექსასთან ვაპირებთ ოღონდ რაღაცა კორექტირებებით წინა ალბომის საუნდებთან შედარებით რა ბევრი რაღაცის ჩართოს ვაპირებთ ბევრი სხვა ინსტრუმენტის იქ რაღაცა მიქსი ცოტა სხვანაირად ვაკეთებთ სხვა რაღაცას დაწყებული აქვს თქვენ უკვე ეშებზე მუშაობთ როგორი არის აი ხა ერთი სინგლი რომელსაც ავტვირთავთ აი რომელიც ატვირთულია მაგას ეგ გვაქვს ჩაწერილი ეხა უბრალოდ ვამუშავებთ კიდე რაღაცებს ცალკე ყველანი და ნელ-ნელა უკვე ვაპირებთ რა რამდენიმე სამოვარჩევთ რომ პროსტა სინგლებად დავდოთ და ტალში უკვე მთელი ყურადღება იმას გვექნება რომ აი ჩავწეროთ რა წესიერად რა ხო ანუ ერთად დადებას არ აპირებთ საერთოდ ერთად დადებას და პროსტა მაგაზე არ ვიფიქრია რამდენი რაღაცა სინგლს დადებთ და მე ეგ არის მე მგონი ყველაზე კაი ვარიანტი რომ რამდენიმე დადო და მე არის ვარიანტი რომ თლიანად ცოდო აი კაია კატამრაც გააკეთა რა თუნდაც მაგას თლიანად დადეს რა საერთოდ ალბომი ხო იდეაში ჩვენც ეგეთი რაღაც მიროს სინგლის დადებ ანუ სინგლს თუ დადებ მაშინ ის არის შეგვიძლია მაშინ რაღაცა ამ ვიდეო უნდა გქონდეს ან რაღაცა რა და ვიდეო ისეთი პონტი არის ვიდეო იმეებზე როგორი გამოცდილება გაქვთ თქვენ ბიჭო
ყოველთვის არ მომწონდა რომ აი რაღაც უმაღლესი ხარისხის ვიდეოები არ მიზიდავდა არასდროს უბრალოდ ის მომენტი მქონდა რომ აი homemade რაღაც trash-ი ვიდეო ყოფილიყო უბრალოდ კაი შინაარსი ქონოდა რა ისეთი რომ აი ვიღაცას გაეცინოს და რაღაც შენ ხარ ნამყოფი ერთ-ერთ ვიდეოში ხო და ეგეთ მარტივ რაღაცებზე ზოგადად ყოველთვის ამართლებს რა იმიტომ რომ ეხლა სიგარეტიც მე უცებ ეგ ვიდეო ძალიან ისეთი გახდა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული რა ხო და მაგ კუთხით ესეც ესეთი არის ანუ რა თქმა უნდა ბევრად უფრო სხვანაირია ვიდრე სიგარეტის კლიპი რა მაგრამ ანუ ესეთი რთული იდეა და უმაღლესი ხარისხით გადაღებული და იქ ვიღაც ცეცხლიდან გამოდის და გიტარებს რაღაც წყალი ჩამოსდით წვიმისგან არა ეგეთ რაღაცები არ არის რა არა ანუ რამდენად კმაყოფილი ხარ შენ იმით რაც გამოდის ანუ როგორი ანუ თქვენ თაკეთებთ ხო ყველაფერს თუ ვიღაცას ჩართავთ ოპერატორი ყავდა ბექა ბეგიაშვილი არის ჩემი მეგობარი ის გვიღებდა და ნუ დამონტაჟება ჩვენი თქვენით რაღაცა იქ რაღაცები გავაკეთეთ ამოჭერეთ ჩავჭერეთ დავოდეთ და იდეაში იყო ჩვენივე იქ რაღაც მე საერთოდ სხვა შინაარსით მინდოდა განვითარებულიყო მე დრამერმა თორნიკემ უცებ ესე საპროსტა თქვა რომ მოდი ეს ხوار გავაკეთეთო და მეთქი კაი ბაზარი არა მე მომეწონა რა და მაგაზე მუშაობდით და საბოლოო ჯამში მე მგონი ისეთი გამოვიდა როგორც გვინდოდა რა ორი სრული დღე მაგას მივიძღვენით და ძალიან კაი გამოვიდა ძალიან გადავიღარეთ იმიტომ რომ იქ დათო ცომაიას ვეთხოვეთ დრამი რა ხო და დაგვემთხვა მაგათი ლაივი ბოლოს რაც იყო scratch the floor და იმაზე რა ქვია ხო ქაოსში მე მგონი თუ სადღაც ხო ქაოსში წინაშაბათს იყო და წინაშაბათს კაკრას მოლჩით გადაღებებს და მე მონტაჟზე წავიდა ბაზარი და ეს დრამი უნდა წაგვეღო იქ აპარატურა რაღაც თავზე გვედო მანქანაში დრამის გადაღება არის ყველაზე ტვინის ხემ თან სადღაც წაღება თუ გინდა ჯერ უეჭველი დიდი მანქანა უნდა გქონდეს და აი მაგაზე რაც თავი ვიდგეთ ერთხელ თან თქვენ კარგი ის გქონთ რომ მხატვარი ვინც არის თქვენი ახლობელი არის ის რა ქვია მონტაჟი ვინც გააკეთეთ და ვინც ოპერატორი იყო რაღაც ახლა ჩვენთან ცოტა ისეთი მე ძალიან ასოციალური ადამიანი ვარ მე ხალხს თითქმის არასოდეს არ ველაპარაკები ამიტომ ისე მაქვს რა ქვია ბენდის წევრების იმედზე რომ ისინი დაელაპარაკებიან მე რა ვყავ თან მე ვაფშე სხვა სფეროში რომ მუშაობ ის არის ხო რა ჯამში კარგია თან ისეთი ის არის მეც ახლა იდეაში ჩვენ გვაქვს ერთი კლიპი ეგეთი თუ რაღაცა მოაგროვეთ რაღაც ტელეფონებში ჩანწერები რაც ქონდა პოსტი კი ვიცი ძალიან მიყვარს ეგ კლიპი ანუ ეგ თან ისეთი გამოვიდა რა ქვია რომ აი ეს მართლა კარგი არის და დანარჩენებს პროსტა ვიტყნავარეთ და უმეტესობა არ გამოვიდა კარგი მიუხედავად იმისა რომ ზოგჯერ რეჟისორი დავიქირავეთ და გადავხადეთ ზოგჯერ ჩვენ თვიჩარლიჩეთ ზოგჯერ რაღაც მეგობარმა მაინც რაღაცა ის კლიპი არ მოგწოთ მეორე გაქვთ კიდე ხო ეს სახელს ვიხსენებ ერთი ხო გაქვთ იმენა რაღაც რაღაც კლიპი გქონდა შეადარ მოხდეს ის ყველაზე ნორმალური არის კიდევ სიგარეტს ხო მე და ჩემი შეყურებული ვართ ეგში და ისეთი არის ეგ უკვე ბოლოსკენ გადავიღეთ და მანდ უკვე ისეთი რაღაცა იყო რომ რაღაც გამოცდილება რომ მქონდა უკვე მეც ის მოდი ასეთი რაღაც გავაკეთოთ და ისე და იქამდე პროსტა ისე ვიყავით რომ მოდი არ ვიცი რა ვქნა პროსტა ლამაზი კადრები იყოს და ძალიან სირცხვილი რო არის ეგეთი რო იყოს არა ეგ კლიპი ძალიან მოუწონს ანუ იდეაში მანდაც ესეთი არის მარტივია თითქოს რა მაგრამ კარგად არის გადაღებული და კარგად აღწერს რა ხო რა ის ოპერატორი არის ვანო გორგიშვილი ხო და გვარებზე მაქვს როგორი პრობლემა იცი აი თან ანუ ინტერესში რომ წერი რაღაცა და მე ანუ რო წერია ვცნობ მაგრამ მე თქმა რომ მიწევს ნახევარზე ხალხი მარტო სახელით და ეგრე როგორ წერი ძალიან პრობლემური ახალგაზრდა ვარ ეს არის რა ქვია მოკლედ ესე იგი ახალ ალბომზე მუშაობთ პანიკა ახალ ალბომზე მუშაობთ Four Dimensional Monster-ი ისეთ რაღაცაზე დიდ კონცერტს აპირებთ რამე საისეც ჯერ მაინც უფრო აქცენტი გვაქვს ლობსტერი არ ვიცი ლობსტერი შეიძლება რომ მოხდეს ეს სიტუაცია რომ რაღაც უცებ გაიჩიტოს ფესტივალი ან რამდენიმე ბენდი შევიკრიბოთ და გავაკეთოთ რა პანიკაზე უბრალოდ ისეთ სიტუაცია გვაქვს რომ არ მინდა თქმა ძირითადად მაინც მაგრამ ანუ ბევრად უფრო ესეთ ბრჭყალებში გრანდიოზულ რაღაცას ვაპირებთ რა ისეთი რაღაც რაც არ გავეკეთებია აქამდე რა
და რეალურად იშვიათი პრეცედენტია რომ იმას გაეკეთებინათ რა. ხო და მაგ კუთხით ალბათ უფრო მაგას არ იტყვი რასაპირებ. ჯერ არ ვიტყვი. ექსპერტაშურის ძალიან კარგი იმიტომ რომ რამდენჯერაც ვთქვი რომ აი ახლა კონცერტს ვაპირებთ იმდენჯერ ჩაიშალა. და იყო მოგონთ მართლა. აი ახლა ეს უნდა გავაკეთოთ და როდის გაკეთე? ხო აღარ გამოდის. ხო და გულში უნდა ათარო. ხო ცოტში იმიტომ რომ ძალიან ისეთია რომ აი იმდენად სიმბოლური მნიშვნელობა აქვს ამას ჩემთვის რომ რაღაც მართლა გულში ვატარებ და ძალიან ცოტას ვეუბნები რა მე რეგეტყვი ანუ ხო გადაცემის მე ხო და მაგას ვაპირებთ პანიკა რომ უბრალოდ მეტად ვიყოთ კონცენტრირებული ჩანაწერებზე რა ის სრული კონცენტრაცია და რეპეტიციებზე და ლაივისთვის მზადებაზე და კაროჩე რა რაც გვექნება მერე უკვე ალბათ თან არის იცი ან ცუდ ლაივის გაბატიებს მსმენელი ცუდ ჩანაწერს არ გაბატიებს ცუდ ჩანაწერს просто არ მოусმენს ხალხი და თან просто ისიც არის რომ ძალიან რამდენი რაღაცა სიმღერა გვაქვს ჩვენები რომ აი ძალიან ზედმეტი მოგვივიდა და აი მე მოვსმენ და ეს რატო გავაკეთეთ ასე საერთოდ შეხარ და ჩალებრივად ჩაგეწერა მაგრამ ზოგჯერ ის არის რომ ეს ნამეტანი ჩალებრივად ჩავწერეთ და ჯობ და ცოტა ხანი მოგვეცა და რაღაცები მოგვიფიქრებინა და რაღაცები ძალიან დიდი ხანი უნდა ტრიალი რა აი ბოლოსაც დავასწავლე რომ მაგაზეც არის ყველაზე კაი ვარიანტი ის არის просто რამდენი რაღაცებში კონდეს და ამაზე იმუშავე ხო და ახლა ვერაფერს ვეღარ ვფიქრებ ბაბში აღარ მოусმინო ცოტა ხანი რაღაცები ორი კვირა სამი კვირა ერთი თვე არ მოусმინო საერთოდ მე მოусმენ და ხო აქ ამის ჩამოტება შეიძლება და განსაკუთრებით მე მაქსიმალურად გვიან რო ჩართო სხვები იმიტომ რომ ის არის თავიდან რო სხვა ვიღაცა ჩართო გიტარისტი ან რაღაცები ის ცოტა თავის მიმართულებით წაიყვანს ეგრევე და მე როგორ რაღაცები ირევა და როცა უკვე ბოლო ფორმა გაქვს მიყვანილი ბოლომდე გაქვს თითქმის მიყვანილი აი просто იმას დაამატებს რაც გაკდა და ფიქრობ რომ აი ახლა კარგია. ნუ ეგ სხვადასხვა მაგ ფორმულით ვაკეთებთ ლობსტერში რაღაცებს რა. ძირითადად. იმიტომ რომ პანიკაში გააკეთებს ყველაფერს. გააკეთებს ბექინგ ტრეკს აკეთებს, რაღაცა დრამის რაღაც მინიმალისტურ რაღაცებს აწყობს და მე როც მივდივარ ყველანი და რაც გიტარა, იქ ბასი და კაროჩე მთელი ამბები და პანიკაში ანუ ისეთ სიტუაცია არის უბრალოდ რომ იმდენად ერთ პალასაზე მივდივართ და იმდენად ერთნაირად კარგად გვინდა რომ გავაკეთოთ რომ აი კარგად რა ანუ ერთნაირად გვინდა რომ გავაკეთოთ ეგ ამთავარი რომ ერთი ის გაქვთ და გაქვთ და ჭერილი ხო თან ამდენი ხანი რო ვაკეთებთ რომ უკვე ვიცით ვის რა ეს სიამოვნება ან თქვათ არ მოეწონება მაგრამ შეიძლება მაინც რომ მაგასთან აზრი გაიტანო რა სიტყვაზე რა იგივე ჩემთან მიმართებაშიც ან ბერჯერ ვთქვამთ რომ აი რაღაც არ მოგწონს და კაი მაშინ ესე ვქნათ და ნახოთ როგორი გამოვა და ხშირ შემთხვევაში გამოდის ხოლმე მაინც ეს კარგი რაღაცები ამიტომ იქ მაგ მხრივ ვეშის დაწყების მხრივ ესეთ ჯგუფური დამოკიდებულება აქვს, მაგრამ ლობსტერში ანუ მაგაში პრობლემას ვერ ხედავ, რაღაც ბექამ დაიწყოს. იდეაში ერთ-ერთი ლოგიკური დასაწყისი ეგ არის, რომ აი ვინც წერს მუსიკას, ის იწყებს და მე სხვები ამატებენ უბრალოდ და რეალურად ეგ არ აკნინებს არავის პირიქით. შენ ისეთი რაღაც ქონია, რომ აი რაღაცა სიმღერას დაწერებ და მოასმენი, მე ვთქვენ, ხო რა, რა უშუალოდ მე მეორეჯერ მოასმენი, მე მესამეჯერ მოასმენი და რაღაც არა ой, ეს რა კარგი სიმღერაა, რატო არ წერთ ამას და ჯერ მაგ დაკროლი თქო. ხო, ანუ რა მომენტები ქონია, იცი რომ აი ერთხელ დამიკრავს და მე ორი თვის მერე დამიკრავს. კი. და რაღაცა უცებ. და ეს რატო დავივიწყეთ? რას კი რატო დავივიწყეთ? რა შეშია რატო დავივიწყეთ? ნელ-ნელ უნდა შეაპარო ხოლმე რაღაცა პარტიები, რაღაცას დაუკრავოთ. ეს რა რისი პარტია? არაფერია რა. არა, თქვენ არ გეხებათ მეორე ჯგუფში. არა, ისეთი ისტორია მაგებს ნელ-ნელ რომ თავიდან ისე ვიყავ რომ ზოგჯერ ის არის რომ აი გონია რომ მართლა კარგი ვეში დაწერეთ რაღაც და მოასწრებთ და არ მოსწონთ და ისე ხარ რომ რას ქვია არ მოსწონთ ვერ არ მაფასებენ ჯგუფში და რაღაცეები და მე პროსტა იმას ვთქვი რომ ხა მართლა ყველა სიმღერა რომელიც მოგწონს პირველი მოსმენა ხო არ მოგეწონა ყოველთვის რაღაც რამდენჯერმე მოსმენა გჭირდება ყველა ვარიანტში და ხო და როცა ვდებთ ხოლმე სიმღერას ნახევარი ხალხი წერს რომ ხო ეს ისეთი კარგი არ არის როგორც წინა მაგრამ ой არა ახლა კარგი არის და ხო პირველი მოსმენიდან არ მოგეწონება ხა ძალიან იშვიათად არის რომ სიმღერა პირველი მოსმენიდან მოგეწონოს და პახოთ პირველი მოსმენიდან რომ მოგწონს მე ხშირად მეორე მოსმენაზე აღარ მოგწონს ხოლმე იმიტომ რომ უკვე გაგიტრუხდა რაღაც მომენტში ხო და ეგეთი ის არის კიდე რა ხდება საინტერესო საკონცერტო სივრცეები თქვენთვის როგორ არის იმიტომ რომ მე პირადად ახლა ჩემი განსახედი რომ ვუყურებ არის იდეაში დარჩენილი მარტო ბექსტეიჯი და ელექტროვერკი. აბსოლუტურად ეგრეა. მეტი არაფერი არ არის. არ უნდა გახვიდე, ან როგორც თქვენ აკეთებთ ისე რომ
დიდი ხანი ემზადები ლაივისთვის, რაღაცა არ გაქვს ლაივი, იშვიათად გაქვს და მე უცებ ბუმ ერთი ლაივი არის და ძალიან კაია. არ არის სიტუაციები, რომ მეტნაკლებად ხშირად აკეთებ და აკეთებ backstage-ში რა. ჩვენ შემთხვევაში ალბათ ეგრე არის, რომ უფრო მაინც backstage-ში ვაკეთებ. სადმე თუ არ დაგვიწახეს, ჩვენით თუ რაღაც მოგვინდა უცებ პატარა ლაივი მოვხოდოთ ან რაღაც ესეთი, რომ ჩვენც გავერთოთ და თან პახოვდუ ხალხსაც მოეწონოს. მაგ კუთხით ალბათ მარტო backstage-ი დარჩა, იმიტომ რომ სხვაგან არც რაღაც ფინანსური სისტემაა მოგვარებული, არც სივრცე არ არის აპარატურაზე საერთოდ საუბარი არ არის. დაჟე მანდაც რაღაცები არ აქვს და გვიწევს რომ მივიტანოთ ჩვენ რაღაცები, მაგრამ ეგ პრობლემა არ არის. ხო და ელექტროერგზე მაგდენად ამბიციურად არ ყოფილვარ ჯერ, მაგრამ ვინდა რომ რაღაც აი არა მარტო ელექტროერგი. შეიძლება რამდენიმე ბენდი შეიკრას და აი წინას წარო გააკეთოთ და ეგ რაღაცები ხდებოდა უფრო ხშირად ელექტროერგში. დაჟე ხო გახსოვს შენც იყავ მე მგონი ვოდკა ჩვენ scratch the floor-ი რაღაც შენ ამოხვედი დაჟე ვოდკაზე იმღერე მე მგონი რწმენა შენ და სიდმა მგონი ხო ძალიან ადრე იყო ხო და ადრე უფრო იყო ხოლმე ესეთი მომენტი რომ აი ჩვენი ნაცნობი ბენდებიც რაღაც გვეხმარებოდნენ მაგას აი ორგანიზატორი სჭირდება მაგას წესიერი ვინც აი ყველაფერს მიხედავს ან ეს თავიდან რო ვიწყებდი იდეაში, დივანში რო ვაკეთებდით რაღაცა კონცერტებს, ის მუღამი მქონდა რომ აი ბევრი ხალხი მოვიდეს ბევრი ხო და ამიტომ ბევრ ბენდებს ვაკეთებდი და ყოველთვის ვსიობდი რომ მე მიმეხედა მაგ თვითონ ხა მან დიდი არაფერი მისახედი არ იყო, ხა აპარატურა არ მიქონდა, არაფერი არ მიქონდა, პროსტენ რაღაცა ხო ეს ამ დროს მოვიდეს აქ, შენ ამ დროს აქ რაღაცა აკეთე, მაგრამ პროსტა ისეთი ტვინის ხნა არის ხა ბენდებთან მუშაობა ეგეთ რაღაცების ხშირად ის არის რომ მე რაც მეტი ბენდი არის, მით უარესი ზუგი არის, იმიტომ რომ ერთი ბენდი როცა არის, იმაზე გასწორდება ზუგი და როცა 4 ბენდი არის, მე უკვე და უკვე ისეთი ბენდი არის. თორე იდეაში კარგი არის, როცა ისეთი ის არის, მაგრამ თავიდან რა გითხე იმაზე? სივრცეებზე. ხო, ანუ იდეაში შენი აზრით რომელი არის უფრო კარგი? იშვიათად კონდეს და დიდი კონცერტი იყოს თუ ცოტა ხშირად კონდეს და პატარა კონცერტები? ვახნე ძალიან რთული არის. ბიჭო, მეც უფრო ეხლა რაც უფრო რაღაც პროგრესირებთ და რამე რუმე, მეტი ხალხი რო გვემატება, ალბათ უფრო იშვიათი კონცერტები არის რა. შენ თავიდანვე სწორად თქვი იმაზე, რომ აი თბილისში რაღაც თვეში ერთხელ რო აკეთებ, ანუ აზრი არ აქვს. იმიტომ რომ ცოტა ხალხი მოდის რა. მაგრამ შეგიძლია სამ თვეში ერთხელ აკეთო. სამ თვეში ერთხელ ნორმალური დრო არის სხვათა შორის, მაგრამ ანუ ისევ რაღაც ახალი უნდა შესთავაზო რა. ყოველ ჯერზე უნდა გაზარდო შენი თავი აქ თუ გინდა რეალურად რომ კონცერტით დაამახსოვრო. მაგრამ სამაგიეროდ მეორე მომენტი არის, იცი ხშირად როცა გაქვს კონცერტი, უფრო მიჩვეული ხარ ცეს და უკეთესად გახარ სცენაზე ხა. ის თქვა წელიწადში ერთი კონცერტი რო გაქვს, წელიწადში ერთი ხო თქვა. რა მომენტი არის მე რიცი აი ორი თვე ემზადები, ვიდრე კონცერტებზე ბიდან არ გაქნა რეპეტიციები, უნდა რეპეტიციაზე რეპეტიციები ყველაფერი. და მე კონცერტი როცა იწყება, ძალიან დაძაბული ხარ, რომ ახლა რაღაცა არ შეგვეშალოს რაღაცა და აი პირველი 3-4 სიმღერა ასე ხარ საერთოდ არ გისტორდება, იმიტომ რომ უბრალოდ ნერვიულობ რაღაცა არ იყოს და მე პახოვდო ცოტა შებოჭილი ხარ, იმიტომ რომ არ ხარ მიჩვეული სცენას, იმიტომ რომ რაღაცა ბოლოს რაღაცა 4 წლის წინ დაკის სცენა. ხო და ეგ აი მაგორ იმას შორის ვარ ყოველთვის, იმიტომ რომ აი შეიძლება რაღაც პონჩი დიდი კონცერტი იყოს ხარისხიანი და რაღაც მე სამაგერად ბენდი არ არის მიჩვეული მაგას და როცა ხშირად არის მაგრამ სამაგერად მე კონცერტი აღარ არის ისეთი ხარისხიანი და რაღაცა. ხო, აი ეგ მომენტები არის, ძირითადად ძალიან ისეთი ის არის. ნუ ერთი მაკედან უკეთეს მაკედან გამოსავალი რა არის მე არ ვიცი. ერთ-ერთი შეიძლება რომ პროსტო სხვადასხვა ქალაქებში აკეთო, რომ ხალხს არ მომბეზებს, მაგრამ სხვადასხვა ქალაქებში სადაკეთო არის არაფერი. რთული არის რა. ყველაზე ჩვენით რო გავაკეთეთ კონცერტი იყო 2015-ში ბათუმში და აი ასე იმას ვქენით რა ქვია რომ აი რო წამოვედით პროსტო რაღაცა 5 ლარი დაგვრჩეთ რაღაცა ესეთი მეტი, იმიტომ რომ აი რაღაც 200 კაცი მოვიდა, მაგრამ იმ ხარჯებთან რაღაცა სახლი ხონდა იქირავის დარბაზი ხონდა იქირავის დრამი რაღაცები და ნუ აი დაჟე ნაცნობობითაც და რაღაც რო ნახევარ ფასში მოგწეს რაღაცები, ისინი უფასოდ მოგწეს რაღაცები, უფასოდ მოგწეს. მაინც ის იყო რომ აი პროსტო ძალიან ისეთი პონტი იყო რომ შეიძლება სხვა დღე რო ყოფილიყო, შეიძლება ნაკლები ყოფილიყო და ვალებში დავჩინილიყავით რაც ისეთი ის არის.
და მე უკვე ისე ხარ უკვე რომ აი ვაფშე რისთვის ვაკეთებ ყველაფერს ვალებში რატო ვარ ის გა ბათუმის კონცერტის რაღაც ლაივ ვიდეოები დევს და სხვა შორის ანუ ძალიან ესე აქტიურად იყო ხალხი და თქვენც ძალიან კარგად დაუკარეთ მაგ პერიოდში. არა ხო მან ის იყო რომ პირველი ის იყო რომ ძალიან ერთი ის იყო რომ ხმაზე ვინც იყო ნინო ქათამაძეს რუკაჩი და გარეთ დიდად კარგი ხმა არ იყო იმიტომ რომ დარბაზი და არ არის მაგაზე გათვლილი მაგრამ შიგნით ისე კარგად ისმოდა ყველაფერი თვითონ იმაზე რო ქვია სცენაზე და თან პროსტო ძალიან დიდი სცენა იყო და ხა მე დივანის სცენას ვიყავ მიჩვეული და ხა იმას რო გადავედი რაღაც 200 კვადრატული მეტრი თუ რაღაცა ერთი რა უნდა ვაკეთე მაგრამ ისეთი ის არის რო ქვია მაგრამ მან походу დიდი ის განსხვავება ის იყო რომ მაგ წელს დავალევე მე სიგარეტის მოწევას თავი ხო და ხა ჩვენ მე რასაც ვერთ რაღაცები ძალიან დიდი ხანია უნდა ყოდეს იმ დროს სუყვირი და რაღაცები და მაშინ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც დავანები იყო რომ კომუნიკატორი რო გადიოდა ადრე მან რო დავუკარით ის იყო რომ იქამდე ვირეპეტიციეთ მე იქ მივედით რაღაცები ხარგლუდი მოგვიწია და რაღაც სიგარეტის გამოყელი გამიშვა და საკმაოდ კლავერად ვიმხერე ჩანაწერში მაგრამ ჯანბრან ანუ ისეთი არ აი ბოლოს იქ ერთი მომენტი არის რაღაც რომ ასე ვიხდები მაშინ შანს რომ რაღაცა კოტები უკან უნდა და სიგარეტს რო მეთქი შემდეგ კონცერტისთვის ერთი თვით არ დავანებებ მეთქი სიგარეტს თავს და რაღაც ნაითოფში კონდა თუ რაღაცა და მე ერთი კონცერტის ვერ მეთქი ვაფშე დავანებებ მეთქი თავს რაღაც მინდა ერთი თვე აღარ ვეწეოდი მივეჩვიე უკვე აღარ მინდა და ბათუმში რო ჩავედი ისე დამეთქვა რომ წინა ღამე გავათენეთ იმიტომ რომ ჯერ ძალიან ცხელობდა და მე მახოდო ხა კიდე არ კიდე ნერვიულობ რა ხა იმ ხალხი რო არ მოვიდეს ან რაღაც ესე მაგრამ ბოლომდე გავკაჩი ვაფშე პრობლემა არ ქონდა მეთქი აი სიმღერას თუ იმაშები აი სიგარეტი პირველ რიგში უნდა და მიაგდო საერთოდ იმიტომ რომ აი რაღაცას თუ აკეთებ და ამდენ ენერგიას ითხოვს შენგან და ამდენ ფულს ითხოვს შენგან და ამდენ ნერვებს და რაღაცებს აი ყველაფერი რაც ცოტა მაინც ზედმეტი არის ეგრევე უნდა მოიშორო და აი ვეხა სადაც უკვე ერთი თვე არის ისე რომ ვაფშე არ ვსვამ დაჟე აღარ წვა კი მე ტრაკის მიცემას დავიწყე ხოდა ერთი თვე არის სადაც რომ ვაფშე არ ვსვამ და აი რას მივხვდი იცი აი რაღაცა ცუდი ურთიერთობაში რო ხარ და რო დაშორდები და რომ მე რო ხვდები რომ რამდენი თავისუფალი დრო მქონია და თურმე რამდენი ფული მრჩება და რამდენი ის არის რომ რაღაცის გაკეთება შემიძლია და რაღაცები და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ბევრი არის რომ რაღაცა აი სიგარეტს მოწევს იმას მოწევ რაღაცებს იქ და რაღაცები და მე მთელი თვეები გადის ისე რომ მე არაფერს არ აკეთებ სასწავლო და მე ესეთი მონტი არის რა წლები გადის იმაში რომ მარტო სვამდი და იმაში რომ დიდად არც არაფერს არ აკეთებდი და ხო ძალიან ცუდი არის რა მაგრამ ან რეალურად ბალანსი კი შეიძლება მაგის ან ბევრი აკეთებს სხვა შორის ეგრე მე მაგათაც ეგრე ვაკეთებ აი ხა მეც დიდი ხანი გუშინ დავლია არ დამილევენ მაგრამ დიდი ხანი მეგონი მეც რაღაც თვენახევარი თუ 2 თვე რა ხო და გუშინ უბრალოდ ისეთი პონტი იყო რომ დაგპატიჟეს რა და დავლია და რა დიდად არც გამისწორდა უკვე ერთი ლუდის ბოთლი რო ჩავცალე რაღაც ესე ვიყავი რა უკვე რა და აი ხანი რა და ეგრევე გაგდეს არა ის მომენტიც არის ახლა ზოგი სასტავი რომ რაღაც ერთ ლუდს დალევს და მეტი აღარ უნდა საერთოდ ახლა მე ეგეთი არა მე რო დავიწყებს რა სამი შემიგამდე მეც ეგეთი ვარ ევენ ძალიან ბურს ხო და მე ისეთი პონტი არის რომ ახლა ის და სამსახური ისეთი ავიღე რომ საღამოები სულ მუშაობ და ამიტომ საღამოს ვერ ვსვამდი შაბათ-კვირის გარდა მე შაბათ-კვირა მთლიანად რომ სასმელში იყო ისა დახარჯული просто მე ვფიქრობ რომ რაღაც ისეთი პონტი არის რა თან რაც ასაკში შედიხარ მე უფრო და უფრო მეტის დალევა შეგიძლია და მე ითიშები საერთოდ და რაღაცა კლავების კეთებას იწევ რაც მეორე წელს არ გახსოვს და წელს იყო დავემართა რომ რაღაც ხელი ვიტკინე თუ რაღაცა ძალიან თვალზე და კიდე არ გამიარა ჯერ კიდევ სადაც თებერვალში თუ რაღაცაში ვიტკინე და ეს სახს არის დამეჭიმა ძალიან და რაღაც ჯერ 4 დღე ვაფშე ვერ მომძრო წესია და ისიც მოყევი რა და დაგეჭიმა короче მეუბნებიან რომ სალტოს გაკეთება შეგიძლია მეთქი როგორ არ შემიძლია თქმა უნდა შემიძლია არა თან ბავშვობაში შემეძლო და გავაკეთე და არ გამომივიდა და ხელი ვიტკინა ეგრევე და მეთქი თან ახლა ისეთი მთვრალი ვიყავი რომ ვერ გავანალიზე ყველაფერი და იქამდე ვაკეთე სანამ არ გამომივიდა და მეორე დღეს დასიებული მქონდა ეს ხელის უმცლიანი და ერთ-ერთი ესეთი წითელი ფლაგი იყო რომელსაც უნდა ერქვა რომ აი ცოტა ხანი შეეშვი რაღაცები მაგრამ მაშინ არახს შევეშვი მეთქი მარტო ლუდზე გადავალ მაგრამ მაინც ესეთი პონტი არის რომ აი
მე ერთხელ რაღაცა ისეთი მოხდება, რომ ვეღარ გამოვასწორებ, მაგას რაღაც მოიტეხავ ან რაღაც თიც გავიკაითხავ, ვეღარ დავუყურებ. არა, მაგრამ ფიზიკურ დაზიანებებზე ის. არა, ხო, ნუ შეიძლება რაღაცა სადღაც წახვიდე და რაღაცა ყლეობა გააკეთო. ამიტომ ისეთი ის არის, რა ქვია. ანუ რაღაც მომენტში იმას აქ შედეხარ, რომ როცა ყოველ დღეს ამ უკვე საკაიფო არ არის, უკვე პრობლემა გაქვს. კი. ხო, ეგეთი ის არის, მაგრამ პროსტა იმ პონჩი გამისწორდა, რომ აი ძალიან ბევრი თავისუფალი დრო გამიჩნდა. აი ახლა იდეაში პროსტამდე ახლა არ იქნებოდა ეს ყველაფერი, გავიჯდებოდი დავლევდი პროსტა პივას. ხო. მთელი საღამო ეს იქნებოდა. 1 საათი. აჰა. ხო. აი ამასობაში ესე იგი შემდეგ ალბომს ასრულებს ისევ გავიმოვარდეთ ეს ყველაფერი. კი ბაშავ. ისიც რაღაცა ძალიან გათიშული ვარ დღეს ვაფშე. არ ხარ ის არის რა ქვია ზოგადად ხალხისგან როგორ დამოკიდებულებას ხედავ შენ? საყვარელს იდეაში რა ვიცი. იმიტომ რომ ეს ცუდი კომენტარები არის ხოლმე, ანუ დაჟე ისეთი არა, ცუდი კომენტარები და ანუ ზოგადად ხალხი როგორ უყურებს ამ ყველაფერს, აი არა, კარგად, ანუ საბოლოო ჯამში მაინც კარგად, ანუ იმას ამბობენ, რომ რეალურად ბევრად უფრო უკეთესი არის ესეთ საქმეს რო ვაკეთებ, ვიდრე რომ აი რაღაც პროფესიისთვის იმუშაო, მაგრამ მე ესეთი ვარ რა. ანუ რეალურად შეგიძლია რომ გააკეთო რაღაც მომენტში, ხო, არ არის აუცილებელი რომ რაღაც თავი მიაკლა და ხო, თუმეტეს ახლა რაღაც ამერიკაში რო იყო, კიდე შეიძლება რაღაცა საქართველოში პოსტა რისკიც არ არის, ანუ არ გამოვა, ის რო იგივე მომენტია რაღაცა ცემენტის დალევა ცადო რაღაცა. ვარიანტში მოკვდები, ანუ რატო ცდილობ. ხო და მაგასაც თუ თავი დავანებოთ, რავი, ანუ ძირითადად კარგი დამოკიდებულება, როცა ვამბობ რომ აი რაღაც მუსიკაში ვარ, ძირითადად კარგი დამოკიდებულება აქვს რა. მე რო ისმენენ ამ ყველაფერს მით უმეტეს, იმიტომ რომ რაღაც მომენტში მოწონთ და მე გულს უხარია და რაღაც კარგად გძნობ თავს მაგ კუთხით. აი ასთან პრობლემები არ მაქვს ხოლმე, რომ რაღაც ვიღაცას რო ველაპარაკები და აიც მე მუსიკაში ვარ და რა ანუ ეგეთ დამოკიდებულება არ აქვს, პირიქით კაი დამოკიდებულება აქვს რა. ხო, ანუ შედეგი ისეთი ის არის. ანუ ნელ-ნელა იწევს ხო, ახლა რაღაც პერიოდი იყო, როცა რაღაც მუსიკოსი ხარ, ისეთი პონტი იყო, რომ აი ახლა ჩვენ რო გითხრას ვიღაც, რომ აი მე პოეტი ვარ და ხო, რა ხარ? ხო, ანუ ისეთი ის არის, რა ქვია. კარგი, მეგონი უკვე გვეყოფა ნამიტანი გამიწია თუ იმ დღეს რაღაც. კარგი, ძალიან სასიამოვნო იყო. ჩემთვისაც ძალიან კაი საუბარი გამოვიდა. მე დაგპატიშებთ რაღაცები. მოისმინეთ ახალი ტრეკი, რომელიც არის დადებული, რა ქვია ტრეკს? ქართული პორნოგრაფია. რა კარგია. ხო, ამას თუ რაღაც არის, ეს არის რა ქვია. მიაგნებთ რომელნაირად. კი. რაღაც სიზამთ ხო. ინტერნეტი ღმერთმა შექმნა იმისთვის, რომ ღმერთმა. ოკეი, დავე. აი, აბა ნახომდის. კარგად.